ne tut. Elbise gibi mesela buraya vurat, sok, sakar mı da olup birbirine tabze. Şöyle bu ya sana. Böyle bir projesi yaşayıp, sen o su koyu çöp var, böyle siz bulursun. Sizin iş yazı kurabiliriz. Bakın özür. Ama şöyle bir şey, ama bir ara şöyle bir sales, bir de ötürüm yok. How is it? Part of this, clear, part of the world. Საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნულმა სააგენტომ აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებების პირველი ეტაპი წარმატებით დაასრულა. გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით მავნებლის პოპულაცია ძალიან მნიშვნელოვნად არის შემცირებული. რაც მნიშვნელოვანია, გეოგრაფიული არეალი არ არის გაზრდილი და მავნებელი მოქცეულია ძველ გეოგრაფიაში, ანუ დასავლეთ საქართველოში. მინდა უპირველეს ყოვლისა მადლობა გადაუხადო ადგილობრივ მოსახლეობას, რომლებმაც გაითავისა მათი ჩართულობის მნიშვნელობა სახელმწიფოსთან ერთად ამ ბრძოლის ღონისძიებებში. ამას ნამდვილად აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რამეთუ მხოლოდ სახელმწიფო ამ პრობლემას თავისთავად ვერ მოაგვარებს თითოეული მოქალაქის ჩართულობის გარეშე.